მიხელ სააკაშვილის ადვოკატი ვარაუდობს, რომ პოლონელი ექსპერტები შესაძლოა ექსპრეზიდენტთან არ დაუშვან. შალვა ხაჭაპურიძის თქმით, უცხოელი სპეციალისტების ჩამოსვლას უკვე ელოდებიან და ეს ევროკავშირის 27 სახელმწიფოს მიერ გამართული დემარშის შედეგია. უფლებადამცველი ასევე აცხადებს, რომ ახლა მიხელ სააკაშვილისაგან ელოდება პასუხს, გააგზავნიან თუ არა სარჩელს სტრასბურგში, რაც მომავალ კვირას გახდება მისთვის ცნობილი. პოლონელი ექსპერტები აპირებენ ჩვენ ინფორმაციის თანახმად ჩამოსვლას და ეს გამოწვეული იყო იმ დემარშის საფუძველზე, რაც ევროკავშირის 27-მა სახელმწიფომ გააკეთა საქართველოს წარუდგინეს საქართველოს იუსტიციის მინისტრს. ჩვენ ინფორმაციით ისინი უნდა ჩამობრძანდნენ, თუ ეხა იუსტიციის სამინისტრო არ მინცემს მათ ამის ნებართვას, ნუ ეგ მათი საქმეა და ჩვენ ამაზე ზემოქმედებას ვერ მოახდენთ. რაც შეეხება ვივამეთში, ბუნებრივია ჯერ ვივამეთთან მსგავსი ტიპის ინფორმაცია არ მისვლა.